მარტვილის საგანძურმა არამარტო ადრე ფეოდალური ხანის, არამედ გვიან ფეოდალური ხანის ძალზე დიდი რაოდენობის შესანიშნავი ძეგლები შემოგვინახა. მათ შორის უმნიშვნელოვანეს ადგილს მარტვილის ღვთისმშობლის ჭედური ხატი იკავებს. ხატი, რომელიც საკმაოდ დიდი ზომისაა, მოჭედილია მოოქროვილი ვერცხლის ფირფიტებით და სამ ქრონოლოგიურ ფენას შეიცავს. ეს არის თელიტანის წარმოდგენილი ოდიგიტრიის ტიპის ღვთისმშობელი, რომელსაც ღრმა მარცხენა ხელით უპყრია, მარჯვენათი კი მისკენ აქვს გაწვდილი, როგორც დამახასიათებელია ეს ოდიგიტრიის ტიპის ღვთისმშობლისაკენ, რომელიც გუჩვენებს გზას. ხატი, რომელიც გვიან ხანას, კერძოდ 1785 წელს განეკუთვნება, თავიდანვე განთავსებული იყო სპეციალურ ჩასადგამ ხატზე. მასზე წარმოდგენილია ძირი ესესი, შემკულია პატიოსანი ქვებით და ტიპიური ნაწარმოებია მე-18 საუკუნის ქართული ლითონქანდაკებულებისა. იმის გამო, რომ ამ ხატისათვის ჩასადგამი ხატის ზომის გათვალისწინებით თვითონ ძირითად ხატს იგივე ზომის ბუდი აქვს ამოჭრილი და შესრულებული 1644 წელს, ეს პირდაპირ მიმანიშნებელია იმ ფაქტის, რომ თავდაპირველი ჩასადგამი ხატიც ანალოგიური ზომის უნდა ყოფილიყო და იგი მე-18 საუკუნეში განუახლებიათ, რომელშიც ნათლად შეინიშნება განახლებულ ხატში დასავლეთ ევროპის ხელოვნების გავლენა. პატიოსანი თვლები ძირითადად ძველ ტრადიციას აგრძელებს. ეს არის ლალი, ასევე გამოიყენება ძოწი და ღვთისმშობელს ირგვლივ გარშემოუყვება როგორც ლალები, ასევე ფირუზი. ფირუზი ეს უკვე მე-16 საუკუნეში ჩნდება და ეპოქალური ნიშანი გახლავთ. ერთი სიტყვით, ქვების შემკობის თვალსაზრისით ხატზე ჩვენ გვაქვს როგორც ძველი ტრადიცია, ყოლავ გაცოცხლებული, ასევე გათვალისწინებული ეპოქისთვის დამახასიათებელი ნიშანთვისება, თუმცაღა იმ განსხვავებით, რომ მე-16 საუკუნეებში ფირუზი ძალზე წინაპლანს ეს ახალმე წამოწეული, მაგრამ აქ ისე ანაწილებს ოსტატი, რომ ფიროზი, რომელიც ეს აქტიური ფერის ქვა გახლავთ, ვერ ჩდილავს დანარჩენს და ესე აქტიურად თვალში საცემი არ გახლავთ. ხატის გარშემო განაწილებულია 12 დღესასწაულთა ციკლი. ციკლს იწყებს ხარების იკონოგრაფიული პროგრამა, შემდგომ მოყვება შობა, ამის შემდგომ გამოსახულია მირქმა უფლისა, ნათლისღება, ფერის თვალება, ლაზარეს აღდგინება, იერუსალიმში შესვლა, ჯვარცმა, ჯოჯოხეთის წარმოტყვევნა, ამაღლება მაცხოვრისა, სულიწმიდის მოფენა და ციკლს ამთავრებს უკვე ღვთისმშობლის მიძინება. ქვედა ნაწილზე მოთავსებული წარწერა მრავალსტრიქონიანია. იგი გვამცნობს, რომ ხატი შესრულებულია ქართული ასომთავრული დამწერლობით. ასევე მოგვითხრობს, რომ ხატის დამკვეთი არის ევდემონ აფაქიძე და იგი შესრულებულია 1644 წელს. სწორედ ეს თარიღი ეხმარება წარმოვიდგინოთ, თუ როგორია ამ ხანის დასავლეთ ქართული საოქრომჭედლო პერიოდის დამახასიათებელი თავისებურებები. ეჰა ადამის აღმრთებაო და ევას ცთომისა პატიშთა მხსნელო, ქრისტიანების მვედრებელო, ქერუბიმთა უმაღლესო და სერაფიმთა უზესთაესო, შვიდთა ცათაო, აღმატებულისაო, სასოებაო, სიქადულო და ხელის აღპრობელო ჩემო, საშინელო და პატიოსანო მარტვილთა ღვთისმშობელო, მოვაჭედინე და შევამკევ ხატი ესე ძლიერ მე სასოებელმან შენმან. ხატრულ გადაწყვეტაში უმნიშვნელოვანეს როლს ჩარჩოს მოჭედილობა თამაშობს. საყურადღებოა ზედა ზოლზე განაწილებული ვედრების მრავალფიგურიანი სცენა. სულ მოცემულია 7 მედალიონი ერთმანეთთან ესეთი ხატრული ელემენტებით დაკავშირებული, ერთი მთლიანი ზოლი იქმნება, რომელშიც ჩაწერილია ცენტრში მაცხოვარი, მის ორივე მხარეს ღვთისმშობლის და ივანე ნათლისმცემლის ნახევარფიგურებია, შემდგომ მოყვება ღვთისმშობლის მშობლების ანას და იოაკიმეს ნახევარფიგურები, რაც იკონოგრაფიულ პროგრამას დიდად უშუალოდ რედაქციას ირჩევს ოსტატი და ამ სცენებს ამთავრებს ორი თავარანგელოზის ნახევარფიგურა მიქელის და გაბრიელის, რომელიც ასევე ვიდრებით არიან მიმართულნი ცენტრალური გამოსახულების მთავარი ფიგურისადმი. ვერტიკალური ზოლები თითოეულ თაღში განაწილებულ 12 მოციქულის ფეხზემდგომ ფიგურას უკავია. ქვედა ზოლზე განაწილებულ წარწერაზე კი ჩართულია 3 მედალიონი წმინდა მოწამე ზეციური მხედრებით. ესენი არიან წმინდა დემეტრე, წმინდა გიორგი და წმინდა თეოდორე.
ხატი თავისი შესრულების მანერით და სტილით სრულიად ნათლად გვიჩვენებს ამ პერიოდის ოსტატთა სწრაფვას, გააცოცხლონ ქართული ლითონმქანდაკებლობის ძველი ტრადიციები.